გამარჯობა. ზოგადად მე არ ვალვენ ხოლმე ჩემს პირად ცხოვრებაზე ინფორმაციას. მით უმეტეს ჩემს ემოციებს რაც შეეხება. მაგრამ ვინაიდან და რადგანაც რეალურ ცხოვრებაში მეგობრები არ მყავს და ამ არეალგოთ შეყვარებულსაც ვერ ვშოვლობ, მომიწევს რომ პირველად ცხოვრებაში ჩემი სისუსტე გამოვავლინო და გულის ტკივილი გაგიზიაროთ. წინასწარ გავფრთხილებთ რომ ამ ვიდეოში საუბარი იქნება სენსიტიურ თემებზე. მოდი ძალიან არ გავწელავ და პირდაპირ მთავარ თემაზე გადავალ. მე ვარ გეიმერული ნიშნით დისკრიმინაციისა და დევნის მსხვერპლი. ჩემთან უნიში ყველა cool სტუდენტი Fortnite-ს და Roblox-ს თამაშობს. მე ამ თამაშებს ვერ ვთამაშობ, რადგან ძალიან დიდ სტრესს განიცდი მათი თამაშის დროს და ზოგადადაც უფრო წყნარი და დამამშვიდობელი თამაშები მომწონს. მაგალითად Stardew Valley ან My Summer Memories. ამის გამო უნიში ყველა დამცინის. ჩემთან ერთად არავინ ჩდება საჭმელად. ტყავით ჩაურეცხავს ტყავებენ თუ იციან რომ მე უნდა შევიდე. ჯგუფურ პროექტებზე არავის უნდა ჩემთან ერთად მუშაობა. ორგიებზეც არ პატიჟებენ. მე რო პატიჟებ ხალხს ორგიებზე არავინ მოდის. ის გამოც 53 წლის ასაკში ჯერ კიდევ ვირჯინი ვარ. ონლაინად სულ აბუჩად მიგდებენ და მეუბნებიან საწყენ რაღაცებს. დაბრუნდი იმ Discord სერვერზე, საიდანაც მოხვედი. შენაირები აქ არ გჭირდება. იმის მიუხედავად რომ შენაირები გეიმერების 13% შეადგენენ, ბანძი თამაშების 60% თქვენ თამაშობთ. საკუთარ თავს ბანი დაადე რეალურ ცხოვრებაში. წადი და შენი ვენები დააექსტრაქტე ვინრარით. აქ არავის ჭირდები. შევინძურო ქმნილებავ. სანაგვის ძირში დაგროვებული ჩამოჟონილი ლორწო ხარ. ნიჟარაში დაგუბებულ წყალში ამოტივტივებული საჭმლის ნარჩენები ხარ და ასე შემდეგ. მე ეს ყველაფერი საკმაოდ მწყინს და ქრისტიანი კი ვარ, მაგრამ მართალი გითხრათ გამომელია ლოყები რომ შევუშვირო. ამიტომ გირჩევთ ხოლ უნივერსიტეტში არ წამოხვიდეთ. უბრალოდ მეგობრული გაფრთხილებაა. ასევე გეიმერული ნიშნით დისკრიმინაციასთან ერთად მე ასევე პოლიტიკური ნიშნითაც მდევნიან. დიახ, ერთ-ერთი პირველი ვიდეო, რომელიც დიდი ოფლის, ცრემლის, სისხლის, სპერმისა და შრომის ფასად შევქმენი და განვათავსია მარხზე, წამიშალეს და პირდაპირ გაგებით ტერორიზმში დამდეს ბრალი. ანუ YouTube ფიქრობს რომ ტერორისტი ვარ. YouTube-ის გასაგონად, მე არ ვუჭერ ტერორისტებს მხარს და არც მე ვარ ტერორისტი. მე ვარ თეთრკანიანი ლურჯთვალება ქერა არიელი მამაკაცი და ჩემს კანს ცოტათიც არ დაჰკრავს ტერორისტული ფერი. მაგრამ კიდევ ერთხელ დადებას არ გავრისკავ. ამიტომ ვიდეო ჩავწერე კასეტაზე და თბილისის სხვადასხვა წერტილებში დავუმალე. ეს ყველაფერი იქნება უფასო, მაგრამ სასურველია ქველმოქმედების სახით ფული ან კოცი-გოგო დამიდონოტოთ. თქვენ სინდისზე და ნამუსზე და ღვთისმოსაობაზე იყოს. მადლობა ყურადღებისთვის.